Uite, მომიყოლა როგორ გავატარე შემოდგომის პირველი დღეები მე და ჩემი ოპერატორი ოთო მუჩიაშვილი აღმოჩნდით ქარების ქალაქად წოდებულ ბაქოში, სადაც რამდენიმე დღე გავატარეთ, ქალაქიც დავათვალიერეთ და გადავწყვიტეთ, რომ ეს თავბეჭდილებები თქვენთვის გაგვეზიარებინა, ასე რომ მოდით ვნახოთ რა ხდებოდა ბაქოში, საერთოდ ღირს თუ არა იქ ჩასვლა და რას გვაძლევს ეს ქალაქი, როდესაც ტურისტის ამპლუაში აღმოჩნდებით იქ, ასე რომ მოდით ვნახოთ. Azerbaijan, თარქმანში ეს ნიშნავს ცეცხლის ქვეყანა, რაც შეეხება ბაქოს, აქ მოსახლეობა 2.700.000 გახლავთ. ყველა ვინც ამ ქალაქში ყოფილა დამეთანხმება, რომ შემოსვლისთანავე იგრძნობა დიდი ნავთობისა და დიდი ფულის სუნი. რაც შეეხება მშენებლობის მასშტაბებს, ის მართლაც გრანდიოზული არქიტექტურა აქ ნომერ პირველია, რაც გაგაოცებთ. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ როგორც ამობენ ადამიანებს უჭირთ ფეხი აუწყონ იმ სიახლეებს, რომელიც დღეს ბაქოში ინერგება. აქ უყვართ ყველაფერი მასშტაბური და ძალიან გრანდიოზული. თავად დროშაც კი სიგრძეში 400 მეტრია. ბაქოში მშენებლობების ბუმია, პრაქტიკულად მთელი ქალაქი გადაკეთებული და შეცვლილია. მისი ახალი იერსახის შემქმნელებს დუბაიშთვის კონკურენციის გაწევა სურთ. Процеси არც გამის საათებში ჩერდება. Პირველი შეხედვისთანავე ფიქრობ, რომ ამ ქალაქს სურს განთავისუფლდეს საბჭოური გავლენისგან და სრულიად განახლებული წარდგეს მსოფლიოს წინაშე. ყოველ შემთხვევაში არქიტექტურულად ასია. თუმცა თანამედროვე შენობებს შორის ბევრია ისტორიული მნიშვნელობის ადგილიც. Მაგალითად, აქ აღმოაჩენთ პატივის ხეივანს, სადაც აზერბაიჯანისთვის ყველაზე ძვირფასი ხელოვანები და მეცნიერები განისვენებენ. Flame Towers-ის გვერდით, აი ამ ულამაზეს ტერიტორიაზე არიან დაკრძალულები ის ჯარისკაცები, რომლებმაც საკუთარი თავი ყარაბაღის კონფლიქტის გამო გაწირეს. დღემდე აზერბაიჯანისთვის ყარაბაღი ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემაა და ის ქალაქში ერთ-ერთ ცენტრალურ ადგილს იკავებს, სწორედ აი ამ ალეას დამსახურებით. ამ ტერიტორიიდან სულ რამდენიმე მეტრში კი სამი ყველაზე პოპულარული კონსტრუქციაა განთავსებული. ჩემი დილეტანტური დაკვირვებით ბაქოში განსაკუთრებით ამაყობენ საკუთარი ფინანსური შესაძლებლობებით და ამის ნათელი მაგალითი სწორედაც რომ Flame Towers-ი გახლავთ. სამი შენობა, რომელიც პრაქტიკულად უკვე დასრულებულია, თითოეული მათგანი 34-დან 37 სართულამდე ითვლის საცხოვრებელი ბინები, ბიზნეს ცენტრი და სასტუმრო, სწორედ ის არის, რაც აქ უკვე განთავსებულია და პრაქტიკულად მზად არის ტურისტები მიიღოს. შენობა 2009 წელს დაიწყო და 2012 წელს დასრულდა.